მოგესალმებით, მე თემო ინასარიძე ვარ, სამხრეთის ქალაქის ეთერშია გადაცემა „კვირის აქცენტი“. გადაცემის სტუმარი კი იუნისეფის სოციალური მომსახურების პროგრამის ხელმძღვანელი თინათინ ცერცოძეა. მოგესალმებით, ქალბატონო თინათინ. ვისაუბრებთ ნინოწმინდის პანსიონში განვითარებულ მოვლენებზე. საუბარი რო დავიწყოთ, ქალბატონო თინათინ, იუნისეფის წარმომადგენლების ვიზიტზე ბავშვთა სახლში, მაინტერესებს რა მდგომარეობა დაგვხვდათ იქ, როგორია ბავშვების მდგომარეობა და თქვენი აზრით იყო თუ არა იქ ფიზიკური და ფსიქოლოგიური ძალადობის ის ფორმები, რაც ფორმებზეც საუბარი მიმდინარეობდა გასული დღეების განმავლობაში. გამარჯობა, მოგესალმებით და მადლობა მოწვევისთვის და ამ თემის განხილვისთვის და წინ წამოწევისთვის კიდევ ერთხელ. მოგეხსენებათ, გაეროს ბავშვთა ფონდის წარმომადგენლები ჩავიდნენ ნინოწმინდაში საპატრიარქოს, World Vision-ის და სამინისტროს წარმომადგენლებთან ერთად და ამ დროს საფუძველი ჩაეყარა რაღაც თანამშრომლობას ზოგადად დეინსტიტუციონალიზაციის თემაზე და დეინსტიტუციონალიზაციაზე ნინოწმინდის და ასევე სხვა ინსტიტუციების. თქვენ იცით, რომ ბავშვის უფლებათა კოდექსი ავალდებულია სახელმწიფოს, რომ ქონდეს დეინსტიტუციონალიზაციის სტრატეგია და სამოქმედო გეგმა, ანუ ეს ვალდებულება აქვს სახელმწიფოს. შესაბამისად, აი ამ თანამშრომლობის ფარგლებში ჩვენ იმედი გვაქვს, რომ წინ წაიწევა ეს საკითხი არა მხოლოდ ნინოწმინდაში, არამედ სხვა ინსტიტუციებში. რამდენადაც ვიცით, რომ არსებობს სხვა ინსტიტუციები, დაახლოებით 900-მდე ბავშვია ბოლო მონაცემებით ასეთ ინსტიტუციებში და მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ამ პროცესს დიდ სურათში შევხედოთ. თუმცა ნინოწმინდის მაგალითმა ჩვენ კარგად გვაჩვენა, მე მგონი, საზოგადოებასაც და შესაბამის მხარეებსაც, რომ ინსტიტუცია არ არის კეთილ საიმედო გარემო ბავშვისთვის. ძალიან მაღალია ძალადობის და ჩაგვრის რისკები, ეს ძალიან ბევრი ადგილობრივი თუ საერთაშორისო კვლევით დასტურდება, რომ გარემო, ინსტიტუციური გარემო, მით უმეტეს დიდი ზომის ინსტიტუციები ბავშვის განვითარებაზე უარყოფით გავლენას ახდენს, ხო? ასეთ ინსტიტუციებში შეუძლებელია ინდივიდუალური ზრუნვა, ინდივიდუალურ საჭიროებებზე მორგებული მიდგომის პრაქტიკაში გატარება. ის არაძლევს ბავშვებს ისეთ უნარებს, ცოდნას, კომპეტენციებს, რაც მათ გამოადგენს ცხოვრებაში ინსტიტუციის დატოვების შემდეგ და ბევრი სხვა უარყოფით გავლენა შესაძლოა ქონდეს ინსტიტუციურ ზონას. ამიტომ ჩვენი პოზიცია არის, რომ ბავშვი არ უნდა იყოს დიდი ზომის ინსტიტუციებში და იგი აუცილებლად უნდა ცხოვრობდეს ოჯახში ან ოჯახში. ქალბატონო თინათინ, თუ გამეკვეთ აი ეს ძალადობის ფორმები, რა ფორმებზეც იყო საუბარი თქვენი ვიზიტის დროს, აი როგორია თქვენი შეფასება უშუალოდ ადგილზე, როდესაც გაიცანეთ მდგომარეობას, რა დაგხვდათ იქ? ეს არისო მონიტორინგის ვიზიტი და იქ დეტალური შესწავლა სიტუაციის არ მომხდარა. ჩვენი წარმომადგენლები შეხვდნენ სოციალურ მუშაკებს, ბავშვებს და იქ მყოფ ადამიანებს, ნინოწმინდის პანსიონში მყოფ ადამიანებს და ჩვენ გვინდა და შევეცადეთ მოკლედ, რომ აი ეს ვიზიტი გამოგვაყენებინა იმისთვის, რომ ზოგადად დაიწყოს საუბარი დეინსტიტუციონალიზაციაზე. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ბავშვები, რომლებიც ახლა იქ იმყოფებიან, მათთვის ეს პროცესი წარიმართოს უმტკივნეულად და გონივრულ ვადებში. მნიშვნელოვანია ამ ბავშვების შეფასება, მნიშვნელოვანია იმის განსაზღვრა, თუ სად წავლენ ეს ბავშვები და აქ ჩვენ განსაკუთრებულ ხაზს უსვამთ იმას, რომ აუცილებლად უნდა დაეკონტაქტონ შესაბამისი უწყებები ბიოლოგიურ ოჯახს, სოციალურ მუშაკებს გულისხმობ ამ შემთხვევაში, რომ შესაძლებელი გახდეს ბავშვების დაბრუნება ოჯახში, მათ ოჯახში და მთელი რესურსები მიმართული იყოს სწორედ იმეთკენ, რომ ის ოჯახები გავაძლიეროთ და დავეხმაროთ, რომ ბავშვები მოკლედ იქ ცხოვრობდნენ. რახან, როგორც აღნიშნე, ჩვენთვის პრიორიტეტი არის ოჯახში, ბავშვი აუცილებლად უნდა ცხოვრობდეს ოჯახში და თუ კი რაიმე მხარდაჭერა ოჯახს ამ პროცესში სჭირდება, აუცილებლად სახელმწიფომ ეს მხარდაჭერა და მომსახურება უნდა შესთავაზოს ოჯახს. თუ კი ვერ ხდება ბავშვის ოჯახში დაბრუნება, ხო, იმიტომ რომ უპირველესი პრიორიტეტი ეს არის. ძალიან ამ თემაზე შეგვიმოთ ჩაგეძიებით. მაინტერესებს დღემდე აი ის პრობლემები, რა პრობლემების დღემდე გამოიკვეთა. თქვენი ორგანიზაცია ძალიან ბევრი წელია მუშაობს საქართველოში და ძალიან მნიშვნელოვან ცვლილებებს ახორციელებს. მაინტერესებს, როგორია თქვენი შეფასება ზოგადად, რატომ ვერ მოხდა იმ პრობლემების იდენტიფიცირება აქამდე ამ დაწესებულებაში, იმის ფონზე, რომ მუდმივად ხორციელდებოდა მონიტორინგი სხვადასხვა სახელმწიფო უწყებების მიერ და მათი წარმომადგენლების მიერ, ამ შემთხვევაში მაგალითად სოცმუშაკების მიერ. აი რატომ ვერ მოხდა ამ ყველაფრის იდენტიფიცირება, როდესაც დღეს რასურათაც უყურებთ, არის ძალიან ძიმე და ძალიან ძირე ძიმე ფაქტებზე საუბრობენ ყოფილი ბენეფიციარები ამ დაწესებულების.
მონიტორინგი არის ძალიან მნიშვნელოვანი ასეთ ინსტიტუციებში, ანუ ჩვენ ხომ ვაბობთ იმას, რომ არ უნდა იყოს ასეთი ინსტიტუციები, არა, მაგრამ რახან გვაქვს ეს მოცემულობა და არსებობს მაინც ეს ინსტიტუციები, სანამ არსებობს აუცილებლად ეს მონიტორინგი უნდა იყოს აქტიური და რეგულარული. ყველა შესაბამისი უწყების მიერ, აქ სოციალური მუშაკები არ იგულისხმება, ხომ ვიცით, რომ არსებობს მონიტორინგის განხორციელებელი სხვადასხვა უწყება შეიძლება იყოს. შესაბამისად მონიტორინგმა, იცით, ყურადღება უნდა გამახვილოს ბავშვების მდგომარეობაზე, ბავშვის განვითარების რისკები უნდა შეაფასოს კარგად, ანუ ეს უნდა იყოს კომპეტენტური პირის მიერ ასე ვთქვათ განხორციელებული მონიტორინგი და ამ ბავშვის განვითარების კეთილდღეობის, მისი უსაფრთხოების შეფასების პარალელურად სახელმწიფო უნდა იზრუნოს იმაზე, რომ დაიწყოს ნელ-ნელა რეინტეგრაცია ბავშვების მათ ოჯახში ან ოჯახურ გარემოში. ჩვენ გაეროს ბავშვთა ფონდი ხარს უჭერს სახალხო დამცველის ინსტიტუტს და ასევე სოციალურ მუშაკებსაც, რომელსაც აქვთ პრეროგატივა, რომ მონიტორინგი და ბავშვის მდგომარეობის შეფასება განახორციელონ ასეთ ინსტიტუციებში და ეს თანამშრომლობა სახალხო დამცველის ინსტიტუტის გაძლიერებასთან დაკავშირებით დიდი ხანია, რაც UNICEF-ს აქვს. რაც შეეხება სოციალურ მუშაკებს და სოციალურ მუშაობას, ჩვენ აქაც ვაპირებთ და გეგმავთ, რომ დავეხმაროთ სოციალურ მუშაობას საქართველოში, რომ ეფექტურად შეძლოს მონიტორინგის განხორციელება. აი, რამდენად არის ის საჭირო ეფექტური მექანიზმები შემუშავებული ქვეყანაში, რაც თქვა ამ პრობლემებს აღმოფხვის და არ იქნება მხოლოდ ასე თქვა ფურცელზე დაწერილი შეფასებები, რაც კეთდება ამ მონიტორინგის შედეგად. რამდენად არის აქვს საშუალება ქვეყანას თქვენი შეფასებით, რამდენად არის ის სტანდარტებთან ახლოს, რომ მოხდეს ამ პრობლემების აი ნამდვილად მოგვარება და არ იყოს ასე თქვა შეფასება შეფასებისთვის. Yeah. მონიტორინგისთვის აუცილებელი, მონიტორინგი რომ ეფექტურად განხორციელდეს, აუცილებელია შესაბამის რესურსები, არამხოლოდ ადამიანური, ხო, არამედ სხვა ტიპის რესურსები, მაგალითად შესაბამისი მეთოდოლოგიების ცოდნა პიმპირებისთვის, ვინც ახორციელებს ამ მონიტორინგს. ანუ მონიტორინგის შესაძლებლობების გაძლიერებასაც ჩვენ ვუჭერთ მხარს და ეს ნამდვილად მნიშვნელოვანია, მით უმეტეს ასეთ ინსტიტუციებში, რომ მონიტორინგი იყოს ხშირი და ის იყოს მოკლედ ძლიერი და ხორციელდებოდეს ასე ვთქვათ ფოკუსირებულად და პროფესიულად. თუმცა ჩვენ მაინც ხაზი უნდა გავუსვათ იმას, რომ მონიტორინგი რა თქმა უნდა მაინც არ არის საკმარისი, რომ მივახციოთ ბავშვის კეთილდღეობას ასეთ ინსტიტუციებში. ამიტომაც ვთქვი დასაწყისში, რომ ასეთ ინსტიტუციები თავისთავად არის არაკეთილსაიმედო გარემო ბავშვისთვის. რაც არ უნდა კარგი მიზანი ჰქონდეს ადამიანს, რომელიც მართავს ასეთ ინსტიტუციას, ვერ იქნება მიღწეული ბავშვის კეთილდღეობა ასეთ ინსტიტუციებში, ამიტომ მათი არსებობა არის დაუშვებელი საერთაშორისო სტანდარტის მიხედვით. თვით შესაბამისად მონიტორინგი ნამდვილად მნიშვნელოვანი ფუნქციაა, თუმცა ჩვენ მუდმივად უნდა გვახსოვდეს ის, რომ ეს ინსტიტუციები უნდა აუცილებლად აღარ არსებობდეს და ჩანაცვლდეს ოჯახური ზრუნვით და ოჯახსა და თემზე დაფუძნებული მომსახურებებით. ანუ ბავშვები იქ არ უნდა ცხოვრობდნენ და სწორედ რომ ვახსენე ის სტრატეგია და სამოქმედო გეგმა, რაც სახელმწიფოს უნდა ჰქონდეს, რასაც ავალდებულებს ბავშვის უფლებათა კოდექსი, სწორედ ამან უნდა განსაზღვროს კარგად, როგორ შეიძლება ბავშვების გამოყვანა ამ ინსტიტუციებიდან და ნება ოჯახში ან ოჯახურ გარემოში და ალტერნატიული სრულის სხვა მომსახურებებში. დაგისვათ კითხვას თქვენი ორგანიზაციის UNICEF-ის ვიზიტის შესახებ პანსიონში. რომ თუ ქონდათ გადაწყვეტილების მიღებ პირებთან შეხვედრა და თუ შესთავაზეთ ის სტრატეგია, თქვათ რა სტრატეგიას უნდა მოხდეს ბავშვთა პანსიონების განვითარება. როგორი იყო მათი პოზიცია? რამდენად არის მზაობა? რა დაინახეთ თქვენ ამ ხრიდან? როგორც გითხარით, ეს იყო პირველი, ასე ვთქვათ, შეხვედრა და პირველი ვიზიტი. ჩვენი პოზიცია ძალიან ნათლად იქნა გამოხატული ამ შეხვედრებზე. პირველ რიგში აუცილებლად ის გამოძიებები, რაც მიმდინარეობს, აუცილებლად უნდა დასრულდეს და სწრაფი მართვისაჯულება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრინციპია, მით უმეტეს, როდესაც საქმე ეხება ძალადობას და ძალადობის მაღალ რისკებს. და ჩვენ ასევე მოგვწოდებთ ყველას, რომ აი ამ საგამოძიებო პროცედურებში ბავშვების მონაწილეობისას დაცული იყოს სტანდარტები და ჩვენ გვაქვს UNICEF-ის მხარდაჭერით საქართველოში ბავშვზე მორგებული მართვისაჯულების კონცეფცია და მნიშვნელოვანია, რომ ხელახალი ტრავმირება არ მოხდეს ამ ბავშვების ამ საგამოძიებო პროცესში მიმდინარეობისას. ამიტომ ეს უნდა დასრულდეს მალე, არ შეიძლება ეს ძალიან იყოს გაწელილი და აუცილებლად, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, სწრაფი მართვისაჯულება მნიშვნელოვანია ბავშვის საუკეთესო ინტერესისთვის ასევე და ამაზე ეს ჩვენი პოზიცია არის ძალიან ცალსახა. ჩვენ ასევე პრიორიტეტს კიდევ ერთხელ მაინც მინდა ვთქვა, რომ ვანიჭებთ იმას, რომ ბავშვების, მათ შორის იმ ბავშვების, რომლებიც გამოსულნი არიან უკვე ნინოწმინდის პანსიონიდან, ხო ვიცით, რომ 20-ზე მეტი თუ არ ვწდები არასრულწლოვანი იყო გამოყვანილია ნინოწმინდის პანსიონში, მაგრამ ჩვენი ხედვით, UNICEF-ის ხედვით, სწორედ ამ ბავშვებსაც
სჭირდებათ ნამდვილად ზღუნვა და გარკვეული მომსახურებები და ჩვენ ამბავშების ფსიქომოციურ მდგომარეობაზეც უნდა ვიზრუნოთ, უნდა იზრუნოთ სახელმწიფომ და ჩვენ მზადვართ რომ ხარი დაუჭიროთ თამაში შესაბამის უწყებებს, მაგრამ აუცილებლად ეს კომპონენტიც არ არის გამოსატოვებელი. ასევე ის ბავშვები რომლებიც რჩებიან უკვე ნინოწმინდაში, აქაც ჩვენი პოზიცია არის ის რომ მაქსიმალურად კონიურულ ვადებში ცხადია და ბავშვის ინტერესების დაცვის გათვალისწინებით უნდა მოხდეს უკვე იმაზე ზრუნვა სახელმწიფოს მიერ, თუ სად წავიდნენ ეს ბავშვები, როგორ მოხერხდება მათი ბავშვად ინტეგრაცია საკუთარ ოჯახებში, თუ გამოყენებული იქნება მაგალითად მინდობითი აღსვლის პროგრამა, რომელიც არის საქართველოში, თუ იცხოვრებენ მცირე საოჯახო სახლებში. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ეს არ იყო მონიტორინგის ვიზიტი, ამიტომ ჩვენ ფაქტობრივად სიტუაცია არ შეგვისწავლია იმ კონკრეტულ ინსტიტუციაში. ეს ჩვენ უბრალოდ გვინდოდა რომ ამით ბიძგი მიგვეცა საერთოდ დეინსტიტუციონალიზაციაზე ფიქრს, იმიტომ რომ ნინოწმინდის გარდა არსებობს სხვა ინსტიტუციები, როგორც ვახსენეთ ჩვენი აზრით და საერთაშორისო სტანდარტით ინსტიტუცია არ არის გარემო ბავშვისთვის, ამიტომ მნიშვნელოვანია რომ ეტაპურად დაიწყოს სხვა ინსტიტუციების დახურვის და მათგან ბავშვების ოჯახურ გარემოში გადაყვანის პროცესი. აი ეს სამოქმედო გეგმა და სტრატეგია სწორედ ამას უნდა გულისხმობდეს, რომ რა ნაბიჯები გადაიდგეს ამის აქვე მინდა ძალიან ერთი კომპონენტი არ მინდა რომ აუცილებლად გამოგვრჩეს. ჩვენ ვაპირებთ გავაკეთოთ და ჩავატაროთ ძალიან სიღრმისეული კვლევა იმაზე, თუ რა განაპირობებს ბავშვის დაშორებას ოჯახისგან, ანუ რის გამო ხდებიან ბავშვები ინსტიტუციებში ან სხვა ტიპის მომსახურებებში, ხო? ეს რომ არ არის ადვილად მისაღები გადაწყვეტილება ოჯახისთვის, რომ შეწყვიტოს ბავშვზე ზრუნვა და გადაწყვეტოს, რომ სხვას მიანდოს საკუთარ შვილზე ზრუნვა. ამიტომ ჩვენ გვინდა რომ ეს სიღრმისეულად ვიკვლიოთ, რა იწვევს ბავშვის დაშორებას ოჯახისგან და რა სჭირდებათ ამ ოჯახებს იმისთვის, რომ რა მომსახურებები სჭირდებათ ამ ოჯახებს იმისთვის, რომ საკუთარ ოჯახში შეინარჩუნონ ეს შვილი. იმიტომ რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ სწორედ ეს პრევენცია მოხდეს, რომ არ იყოს საჭირო რაღაც სხვა ტიპის მომსახურებებში და მათ შორის ინსტიტუციებში, ასე ვთქვათ, ბავშვის განთავსება. ამიტომ ეს პრევენციის კომპონენტი და ოჯახის გაძლიერების და ოჯახის მხარდაჭერის კომპონენტი ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და აი ამ სიღრმისეული კვლევის ჩატარებას ჩვენ, ასე ვთქვათ, ვაპირებთ და ვფიქრობთ, რომ ეს დაგვეხმარება, რომ სახელმწიფოს ჰქონდეს რაღაც ხედვა, როგორ გააძლიეროს ოჯახები და როგორ უზრუნველყოს ის, რომ არ იყოს ბავშვი საერთოდ გამოსაყვანი ოჯახში. დიახ, შემდეგი ჩემი შეკითხვაც ამას ეხებოდა, როგორ უნდა მოხდეს ოჯახების გაძლიერება, ისე რომ თქვათ არ დადგეს ისეთი ქვეყანა იმის რეალობის წინაშე, რომ ამდენი ბავშვი იმყოფება მსგავსი ტიპის სამგზლო დაწესებულებაში. რა პრაქტიკები არსებობს აი სხვადასხვა ქვეყნებში, როგორ ხდება ამ ყველაფრის ისე მოგვარება, რომ მაქსიმალურად არის გათვალისწინებული ბავშვების ჯანსაღ გარემოში აღზრდის ფაქტორი? დიახ, სწორედ აი გავაგზელებ ახლა წინა კომენტარსაც, ანუ ზოგადად სხვადასხვა ქვეყანაში და სხვადასხვა საერთაშორისო კვლევა და მათ შორის ნაწილი საქართველოში ჩატარდა, ზოგადად ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რა იწვევს ბავშვის ოჯახისგან განცალკევებას. აი ეს ფაქტორები, აი ესეთი ფორმით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის სიღარიბე ზოგ შემთხვევაში, ზოგ შემთხვევაში ეკონომიკური სიდუხჭირე, ძალადობა და ასე შემდეგ. მაგრამ აქვე ჩვენ ძალიან მკაფიოდ უნდა ვთქვათ, რომ ისეთი გარემოებები, როგორიცაა მაგალითად სიღარიბე, არ შეიძლება იყოს მიზეზი ბავშვის განცალკევების ოჯახისგან. ეს არის ძალიან ცალსახა სტანდარტი და ძალიან ფუნდამენტური პრინციპი. ანუ მაგრამ ჩვენ თითქოს აი ეს მიზეზები კი ვიცით და დაახლოებით ეს ინფორმაციაც გვაქვს, რომ ასეთ ინსტიტუციებში ძირითადად სიღარიბის გამო ხდებიან ბავშვები და ეს არის დაუშვებელი პრაქტიკა. დიახ, ბატონო. ხო, ანუ ეს ნამდვილად ფაქტია, მათ კი დაგეთანხმოთ. მაინტერესებს, ხშირად არის საუბარი სხვა და შორის, რომ აი მინდობით აღზრდაში ყოფი ბავშვების ოჯახებს ყოველთვის ეხმარებიან ფინანსურად და სულ საუბარი არის ხოლმე იმაზე, რომ მოდი დავეხმაროთ ამ თანხით თავად ამ ბავშვის ბიოლოგიურ ოჯახს. აი რატომ ვერ ხდება ეს თქვენი აზრით? ან როგორ უნდა მოხდეს ისე, რომ არ მოხდეს ბავშვების დაშორება მათი ბიოლოგიური ოჯახებით? კი ბატონო, ამისთვის თემო საჭიროა, ასე ვთქვათ, ოჯახის ხარდამჭერი მომსახურებები, რომელიც ასე ვთქვათ, ბავშვს და ოჯახს დაეხმარება თავის ბუნებრივ გარემოში, ანუ კი არ მოაცილებს და სხვაგან წაიყვანს და იქ მიაცვლის რაღაც სერვისებს, არამედ საკუთარ თემში და საკუთარ ოჯახში დაეხმარება.
ჩვენს ქვეყანაში არის გარკვეულწილად ოჯახის მხარდამჭერი მომსახურებები და აი მაგალითად ეს მომსახურებები რაც გვაქვს რა არის რომ არის მაგალითად დღის ცენტრი არის შეშმო ბავშვების მშობლებისთვის გარკვეულწილად გარკვეული სერვისები რომელიც მათ მიეწოდებათ თუმცა ეს სერვისები მათ არ აქვს დიდი გეოგრაფიული დაფარვა ანუ თან ზოგიერთ რეგიონში არ არის იგი ხელმისაწვდომი და ვერ წვდება ასე ვთქვათ ყველა იმ ადამიანს ვისაც ეს მომსახურებები სჭირდება თუმცა ამისთვის მნიშვნელოვანია რომ ჯერ ესეთი ხედვა არსებობდეს ამ ოჯახის მხარდაჭერა რას ნიშნავს ოჯახის გაძლიერების მოდელი რა არის და რა მომსახურებები უნდა შესთავაზოს თუმცა გარკვეული პრაქტიკები ჩვენ გვეუბნება რომ ოჯახის გაძლიერების მოდელი უნდა რამდენიმე ასე ვთქვათ ფაქტორისგან უნდა იყოს შემდგარი ხო პირველ რიგში ეს რისკები რაც ოჯახს აქვს ხო საქართველოში რაც შეიძლება ოჯახს ჰქონდეს ეს რისკები შეიძლება იყოს რამდენ დონიანი მაგალითად ეს რისკები შეიძლება უკავშირდებოდეს იმას რომ ოჯახის წევრებს აქვთ მაგალითად ალკოჰოლ დამოკიდებულება ან გარკვეული ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემა ან სხვადასხვა დამოკიდებული ქცევა და ნივთიერებებზე დამოკიდებულება სულისხმობ ან არის ძალადობის რისკი და მიმართავენ ძალადობის ძალადობრივ კომუნიკაციას საკუთარ შვილებთან ამ შემთხვევაში მომსახურებები სწორედ ამაზე უნდა იყოს მიმართული ანუ ოჯახის წევრებზე რომ მათ შეძლონ ამ პრობლემის მოგვარება რისკი შეიძლება იყოს უფრო გარემოსგან განპირობებული ხო სოციალური გარემოსგან განპირობებული რომ დაუშვათ ოჯახს ქონდეს თავშესაფრის პრობლემა ან დასაქმების პრობლემა და ამისთვის უკვე საჭიროა ისეთი მომსახურებები რომელიც ასე ვთქვათ დაეხმარება დასაქმებაში ან საცხოვრებლის პრობლემის მოგვარებაში და ასე შემდეგ შესაძლოა ოჯახს რა რისკებიც ქონდეს შესაძლოა იყოს უფრო დაკავშირებული აი მაგალითად უშუალოდ ბავშვის ქცევასთან ხო ან განათლების კუთხით ქონდეს რაღაც პრობლემა ან თავად ბავშვს ქონდეს რთული ქცევა და უკვე ეს მომსახურებები ამაზე უნდა იყოს მორგებული ანუ ეს უნდა იყოს რაღაცა კომბინირებული მომსახურებები უნდა იყოს უნდა ახდენდეს მოკლედ უნდა ასე ვთქვათ ერეოდეს სხვადასხვა დონეზე და სხვადასხვა ფაქტორს უნდა ითვალისწინებდეს იმიტომ რომ ოჯახს შესაძლოა განსხვავებული რისკები დაუდგეს ანუ ამ რისკების გააზრებას და შეფასება ძალიან მნიშვნელოვანია თან ჩვენ შესაძლოა ყოდეს განსაკუთრებულად მოწყვეტი ოჯახები ხო ამ შემთხვევაში ესენი შეიძლება იყოს დევნილი მოსახლეობა ან მარტო ხელა მშობლები ან მშობლები რომლებსაც გარკვეული სირთულეები აქვთ ხო ფსიქიკური ჯანმრთელობის და ასე შემდეგ შესაბამისად აქვე მინდა ვთქვა რომ აი მაგალითად ბავშვის უფლებათა კოდექსმა ხო რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტია შემოიყვანა ახალი აქტორი ამ სფეროში სერვისების და მომსახურების სფეროში მუნიციპალიტეტები და ჩვენი ხედვით იუნისეფის ხედვით სწორედ მუნიციპალიტეტებს ვი უნდა მუშაობდნენ პრევენციულ დონეზე, ანუ ოჯახის გაძლიერების დონეზე, იმიტომ რომ მუნიციპალიტეტმა შესაძლოა უკეთესად იწოდოს რა საჭიროებია. რა სახის ჩართულობას გულისხმობთ კონკრეტულად? ბატონო? რა სახის ჩართულობას გულისხმობთ მუნიციპალიტეტების ამ შემთხვევაში კონკრეტულად რომ გავნარდოთ? დიახ, ანუ ბავშვის უფლებათა კოდექსი განსაზღვრავს, რომ ეს სერვისები უნდა არსებობდეს მუნიციპალურ და ცენტრალურ და ადგილობრივ დონეზე, ანუ მუნიციპალურ დონეზე და ჩვენი ხედვით ეს ჩართულობა მუნიციპალიტეტის უნდა იყოს უფრო პრევენციული, ანუ ჩვენ როცა საუბრობთ, რომ ყველაფერი რესურსების უმრავლესობა უნდა მიემართოს იქეთკენ, რომ ბავშვი არ გამოვიდეს ოჯახიდან და ეს განცალკევება არ მოხდეს. ხო, აი ამისთვის, ამ პრევენციული საქმიანობისთვის მუნიციპალიტეტი უნდა იყოს ჩართული. აი მაგალითად, სწორედ ბავშვის უფლებათა და კოდექსის მიხედვით შეიქმნა ახალი სტრუქტურული ერთეულები მუნიციპალიტეტში, სადაც მუშაობენ სოციალური მუშაკები, ფსიქოლოგები, ეს ძალიან ახალი სტრუქტურული ერთეულია, თუმცა მისი ფუნქცია სწორედ შესაძლოა ის იყოს, რომ იდენტიფიცირება მოახდინოს აი ადგილობრივ მუნიციპალიტეტში მოწყვეტი ოჯახების, ან ოჯახების, რომლებსაც რაღაც რისკები აქვთ და ეს მომსახურებები მათკენ მიმართოს. აი ეს იქნებოდა ასე ვთქვათ პრევენციული საქმიანობა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. დაგისვათ ბოლო კითხვას, ქალბატონი ნათინ და რო გავაერთიანოთ ორი კითხვა ერთად და მაინტერესებს ხშირად არის საუბარი ის რომ იმ საკითხზე რომ ის ბავშვები რომლებიც სწავლობენ მსგავსი სახის დაწესებულებებს მათ უჭირთ ადაპტირება იმ გარემოში რა გარემოში ცხვდებიან რადგან ისინი არ არიან მიჩოლები არ არიან მომზადებულები და ხშირ შემთხვევაში მათ გარკვეული სახის სოციალური პრობლემები ექნებათ ეს იქნება ერთი კითხვა და ბოლო შემდეგი კითხვა იქნება გუშინ გავრცელებულ განცხადებასთან დაკავშირებით რომელიც მეოფე სპირიდონმა გავრცელა ახალი ეპისკოპოსმა მან აღნიშნა რომ იუნისეფის წარმომადგენლების ვიზიტი არ იყო ასე ვთქვათ მათთვის სასურველი ციტირებას მოახდენ ახლა შევიდა იუნისეფი და World Vision-ი ესენი ORS-ები თუ არა არაფრით უკეთესები არ არიან ლომჯარიას სამსახურზე მაინტერესებს შეხოდეს დროს თუ იყო რაიმე საკითხი რამაც გამოიწვია მათი ასეთი გაღიზიანება
მეუბნე სპირიდონი არ იმყოფებოდა იმ დროს დაწესებულებაში, როდესაც ჩვენ ვესტუმრეთ, ჩვენ დაახლოებით ერთი დღე გავატარეთ ნინო წმინდაში და ის არ იყო ამ დროს, ანუ ჩვენ მასთან არანაირი კომუნიკაცია არ ჰქონია და არ მონაწილეობდა მოკლედ ამ პროცესში ჩვენი ყოფნის დროს. მე მოდით არ გავაკეთებ ახლა ცალკე გამონათქვამზე ან კომენტარზე, კომენტარს არ იქნება ალბათ ეს მნიშვნელოვანი და უბრალოდ ამ ფონში ეს ისეთია თითქოს მათ გააღიზიანა თქვენმა ვიზიტმა. მაინტერესებდა თუ იყო რაიმე საკითხი, რამაც ასე თქვა უთანხმოება გამოიწვია და არ გეთანხმებოდა ნიკა. როგორც გითხარით, ის საერთოდ არ იმყოფებოდა იმ დროს ნინოწმინდაში, ჩვენ მასთან არ ქონია არანაირი კომუნიკაცია, როდესაც იმყოფებოდით ნინოწმინდაში. ჩვენ როგორც დასაწყისში თქვით, ვცდილობთ რომ დავძრათ ეს პროცესი, ხელი შეუწყოთ და რაღაცნაირად ადვოკატირება გავუწიოთ, რომ ეს მხოლოდ ნინოწმინდას კი არ შეეხოს მარტო, არამედ სხვა ინსტიტუციებს და რაღაც პრობლემა უფრო დიდ სურათში დავინახოთ. და თქვენი კითხვის პირველ ნაწილს რაც შეეხება, ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია იმ ბავშვების კეთილდღეობა და მდგომარეობა, რომლებიც გამოსული არიან ნინოწმინდიდან და ჩვენ გვაქვს ამის მზაობა როგორც ორგანიზაციას, რომ დავეხმაროთ ასე ვთქვათ, სწორედ იმ ბავშვებს, რომ მათი ფსიქოემოციური მდგომარეობა იყოს სტაბილური. მოკლედ ამისთვის ჩვენ ვფიქრობთ, რომ კარგი იქნება არსებობდეს მულტიდისციპლინური გუნდი, რომელიც შემდგარ იქნება არამარტო სოციალური მუშაკისგან, არამედ ფსიქოლოგისგან და სხვა სპეციალისტისგან, რომელიც უკვე იმ ბავშვებს დაეხმარება, რომლებიც გამოსულნი არიან და არა მხოლოდ ბავშვებს, არამედ მათ ოჯახებს. ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ მათი ნაწილი დაბრუნებულია ბიოლოგიურ ოჯახში და ახლა ყველაფერი უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ეს ბავშვები დიდხანს იყვნენ იქ და შეინარჩუნონ ოჯახებმა საკუთარი შულები. ამიტომ ეს რესურსებიც ოჯახისკენაც უნდა იყოს მიმართული. რაც შეეხება ნინოწმინდაში მყოფ ბავშვებს, აქაც ძალიან მნიშვნელოვანია, ასე ვთქვათ, მათი შეფასება და მათი ფსიქოემოციური მდგომარეობაზე ზრუნვა, რომ მათთვის ეს პროცესები, რომელიც ახლა მიმდინარეობს, იყოს მაქსიმალურად უმტკივნეულო და ამისთვის მნიშვნელოვანია, რომ რაც შეიძლება სწრაფად მოინახოს ამ ბავშვებისთვის, ასე ვთქვათ, ზრუნვის მომსახურება, ან დაბრუნდნენ ისინი ოჯახებში, სადაც ეს შესაძლებელია და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს უნდა იყოს პირველი პრიორიტეტი, რასაც მიემართოს რესურსები, მაგრამ თუ ეს არ არის შესაძლებელი, არსებობს მინდო ვითი აღზრდის კომპონენტი და აუცილებლად ოჯახურ გარემოში მოკლედ უნდა განთავსდნენ ეს ბავშვები და ეს პროცესიც ასე ვთქვათ უნდა გადაწყდეს და უფრო სწრაფად დაიძრას. რა თქმა უნდა, მას შემდეგ რაც ჩვენ გვეცოდინება, სად შეიძლება წავიდნენ ეს ბავშვები, უფრო სწორად სახელმწიფოს ეცოდინება და სოციალურ მუშაკებს და განსაზღვრული იქნება მოკლედ ის ადგილი, სადაც შეიძლება შემდეგ იყვნენ ეს ბავშვები. მადლობა. ჩვენს მაყურებელს შევახსენებთ, ჩვენ საუბრობდით ნინოწმინდაში მიმდინარე მოვლენებზე. ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო UNICEF-ის სოციალური მომსახურების პროგრამის ხელმძღვანელი ქალბატონი თინათინ სერჩოძე. მადლობა ქალბატონი თინათინ ჩვენი გადაცემაში მონაწილეობისთვის. მადლობა და ჩვენს მაყურებელს დავამშვიდობები. შემდეგ კვირამდე, შემდეგ კვირას ახალი თემით დაგეგმოთ. ნახვამდის.